გამოიწერა თითუნს და დაიწყოს უსასრულო გართობა. ჩინე ტუტი ფრუტის ყურე პირველი ნაწილი. ეს კაპკეიქები ძალიან გემრიელი იქნება. უჰ, ცხელია. აუ, ავათხარ. თუ ავათხარ სამოგზაურო წამოსვლას ვერ შეძლებ. რა თქმა უნდა, წამოვალ. ძალიან ცხელია. ხომალი მაქსიმუმზეა გახურებული. ჰო, მართალია. ჯამთელი ხარ როგორც? მარწყვი. აუ, სამოგზაურო გეგმები ჯერ კიდევ არ მაქვს. შეგალია ფანტაზიის სამყაროში წამომყვე. აუ, მარწყვი მომაწოდე რა. უფს. ძალიან გემრიელი იყო. აა! შენ რა, ამდენი კილო მარწყვი შეჭამე? ბოდიში. ქიოთი გთხოვ? წადი და ტყიდან მარწყვი მოიტანე. წავალ და ცოტა ხანი ღომალს გამოვრთავ. ვაუ, რა ხელებია. და როგორ გემრიელი. ეს განსაკუთრებული ხელია, რომელსაც ფანტაზიის ბავშვები ჭამენ. ძალიან მაგარი კაპკეიქები გამომივა. ეს სუნი მართლა ნამდვილია? უნდა გავსინჯო. თან ერთად მოხვედი. ჩემი ბიჭაშვილია, ლიზი, ჩვენთან დასასვენებლად ჩამოვიდა. იცი, მაგრად გაგიმართლად. ახლა კაპკეიქები გამოვაცხე. მირთით. აუ! აიღეთ. ყველა შეგხვდებათ. აუ, რა გემრიელია. იმიტომ რომ განსაკუთრებული მარწყვი გამოვიყენე. ფანტაზიის ბავშვები რო ჭამენ. ახლა გასაგებია. განსაკუთრებული მარწყვი? ეგეთი არასდროს მინახავს. მეც მინდა ეგეთი მარწყვი. მეც მინდა. მეც მინდა. მეც მინდა. მე დავრჩები. რაღაც საქმეები მაქვს. ცოტა ხნით მეც შემოგიერთდებით. ფანტაზიის სამყაროში სამოგზაუროდ მივდივარ. შემოგიერთდი ლიზი. უკვე მივედით. მარწყვები სუნი დგას და ნესვის. ვაუ! ფორთახალისად. ეს ადგილი ნამდვილი ზაპარია. ვაუ! მართლა სამოთხეა. აუ, ფრთხილად ლედი. ჰელი სუნი დგას. მაგარია. ვაუ! ჯემი დავინახე. ეს ახალი სამყაროა. ძალიან მაგარია. აა? ეს სამყარო ბანანია. ე, სტეკი, სამყაროში საუკეთესო ბანანია. სასწაულია. საუკეთესი გემოაქვს. ხელის ჭამით არასდროს დავიღლები. ეს ჩემი საუკეთესო შვებულებაა. უი, ცესილ ჯესის უნდა წავყოლოდი. მოიცა, რასაკეთებს? მგონი ორივე დავავიწყდით. ვენასოს ვისწავლი გრეცელი ხელით როგორ უნდა გავაკეთო. ჯესი ალბათ კარგად ერთობა. ხოთი წუთი ცდა. ბაბა. ოკა. აა. რები ხარ თუ მეგობრები? ალოჰა. ალებიადიან, ხელი სონია. სამი მიყავართ. ჰა. ჰა? მოიცადეთ. აკო, აკო, აკო. ლედი! ეი! დანარჩენებს უნდა ვუთხრათ. ბავშვები ამ პატარა მონსტრებისგან დავიხსნათ. აკრატო მოგვიყანეს. Thank you.
ძველი მოსავალი შეჭამეთ. აუ, არა! აქნით მათ შემოგიერთდები. ტრუტი. აქ რატომ მოგუყანეს? თელი მოსავალი შეჭამეთ. აუ, არა! მოვდანდით ტუტი ფრუტის ყურეში. იე! ტუტი ფრუტის ყურეს აღმოჩენა. მეორე ნაწილი. ფოტოსთვის იდეალურად გამოიყურები. მიშველეთ. ჰა? ბავშვები წაიყვანეს. რა მოხდა, ლედი? გიგანტურ ხილს ჭამდით. უგემრიელესი სუნი ქონდა. და უცებ პატარა ფერადი მონსტრები დავინახეთ. უცნაურად ლაპარაკობდნენ. გიგანტური ხილი? ფერადი მონსტრები? უცნაურად ლაპარაკობდნენ? მმ. ბავშვების გადარჩენა მინდა. GPS-ი ჩართულია. ჩემი იმედი ქონდეს. ჩემის ხილაში შევედით. ყველაფერს საოცარი სუნი ქონდა. ო, რა კარგი სუნია. ჰეშტეგი კარგი სუნი. ვაუ! არ გაინძრეთ. მონსტრები შეიძლება ყველგან იყვნენ. ამ სადღაც აქ იყო. არა, არა, არა. აქეთ იყო. ა? ვაუ! გამაგაია. ა? ეს რა იყო? ისინი არიან უცნაური ბავშვები. ხილის კრეფას აიძულებენ. რა გემრიელი ფორთოხლის წვენია. ჩვენებს საშინლად ექცევიან. ბრძანებებსაც აძლევენ. უნდა გადავარჩინოთ. თუ დაგუჭირეს რა ვქნათ? მოვიფიქრე, შევინიღებით. ამდენი ხილის სუნში. ჩემი სუნი ამას სუნს ვეღარ გძნობ. ბავშვებო, შეხედეთ კოსტიუმი ვიშოვე. მომწონს შენი ქუდი. სუნიც გემრიელი აქვს. რემა ყავს მიაგნო. ამპულტით გემოს ქარხანას ვაკონტროლებ. ასცალ ყურძნის კანფეთს გავაკეთებ. ო, არა. მილიონ კანფეთზე დავაყენე. აუ, ეი, შენ ვინ ხარ? ამ სარკეს აქ რა უნდა? ა! ვიცოდი. ახალი ბავშვები მოვიდნენ. ეს დასასრულია. ნუ გაშენია, ჩვენები არიან. ჩვენ გვეგონა მონსტრება მოგიტაცეს. რა მაგარია, ყველა ერთად ვომართ. რა ლამაზი ცრემლია. მაგიციეს ჯალი. ცოცხალია, ფრთილად. ნუ გაშენიათ, ცალკობენ ხოლმე, მაგრამ საშიშები არ არიან. ჟელეები ჩვენი სამყაროს ფუნდამენტია. მათ გარეშე ასეთი წვნიანი ხილი არ გვექნებოდა. ვაუ! როგორც ჩანს, უნდათ რომ ტუტი ფრუტის ყურე გვაჩვენა. ხილი ჩვენს ქარხანაში იწურება და შემდეგ ტბაში ჩაედინება. ჩვენ სხვადასხვა ფერია. იმის მიხედვით, რომელი ხილისგან არის. ვაუ! ახლა კი გემოს ქარხანა. ვაუ! ეს ჩვენი შესაძები აუზია. რა მაგარია! რა ლამაზი ფორმებია. ძალიან მომწონს. გამარჯობა. მე ვარ ენჯი. აქ შეგიძლიათ დალიოთ სმუზი და მილკშეიკი. ბანანი და ნესვი გააქვთ. ფორთოხლი. რა თქმა უნდა. ფენტეზი თუ წარმოიდგენ, შეგიძლია შეუდიო. ტუტი ფრუტის ყურას გამარჯობ. აუ, ძალიან გემრიელია. ეს ჩემს ცხოვრებაში საუკეთესო შვებულებაა.
როგორც იქნა გიპოვე? ტუტი ფრუტის ყურას ამბავი იცოდით? რა თქმა უნდა, ჩვენ სამყაროს ყველა კუთხე ვიცით. ამ ტურბინტის დახმარებით ყველაფერს უვლით და ვიცავთ. ისე, არის სადმე. ასეთი მაგარი კუთხე. რა თქმა უნდა, ყველა მათგანს თავისი განსაკუთრებული ცრემლი აქვს. მაგარია. შეგიძლიათ დაგვიყვანოთ? ჯობია გზადაგზა თვითონ აღმოაჩინოთ. პირველ რიგში პრეცელი უნდა მაჩვენო. საკუთარი ხელით როგორ გავაკეთე? ზდანე, წესრიგშია. ჟავიანობაც კარგია. მოგესალმებით მოსავლის აღების წვეულებაზე. ვაუ, მაგარი წვეულებაა. ენჯი წაგიკითხავთ თავის ლექს, რომელიც ყველა ტუტი ფრუტის ეძღვნება. ია! ატმები იზრდებიან. გრეიპფრუტი ყვავილობს. ჟოლო და ვაშლიკი. მასაკრეფი გვაქვს. იმისათვის რომ სმოზი დავლიოთ. ოჩა ხენჯი, ამ ლექსზე მთელი კვირა მუშაობდი. მივესალმოთ ხეობის ბავშვებს, რომლებმაც ეს კედელი მოხატეს. ტუტი ფრუტი ყურასთვის. დაჭკლატილი ხილისგან მოხატეთ. ფერადი ამიტომ გამოვიდა. გთხოვთ მივესალმოთ ხეობის ბავშვებს. ფენტეზი! ახლა კი წელს ფენტეზი ბავშვები სუპერ ფორმაში არიან. აბა დავიწყოთ! მატვისე ჩუქარი, მანგო და ატამი, ხილი ცავსაზეცა, გემრიელი კოცნა. ოო, ვერ შერდები, მთელი დღე ცეკვავ, დამღერი სიმღერავს, ცეკვავ მთელი დღე, ფეხმის დაღვამდე. ვაბრნაცავს და ტრიალებ ცეკვავ მთელი დღე, ფეხმის დაღვამდე. ვაბრნაცავს და ტრიალებ. ვიცეკვოთ ბავშვებო. ფუჭების გამო წეულება უნდა შევწყვიტოთ. მომავალი კვირისთვის გადავდოთ. კიდევ ერთი დღე სიურპრიზის გარეშე. მთელი დღე ფეხების დაღვამდე. ვაუ, დღე ასე უნდა დაიწყო. მე გნახავთ ბავშვებო. როგორც ჩანს გუშინ ყველა გაერთო. მოიცა. ხელს ყურადღებას არავინ აქცევს. გაუშარებლად ვცეკვავთ. კონცერტი შტორმის გამო გადაიდო. ამის მერე ის სიმღერა თავიდან ვერაფრით ამოვიღეთ. თუ ასეა ხელს ვინ მოკრებს? გამოსავალი უნდა ვიპოვოთ. ერთი კვირის შემდეგ. ფენტეზი ბავშვები სადარიან. საღამოს კონცერტია. ფირი და მე უნდა მოვიფიქროთ. სიმღერა თავიდან ამოიგდონ. აა, უფრო დასამახსოვრებელი სიმღერა რო ვუმღერო. ხო მაგარია. ფი, გიტარა მომიტანე. გონი რაღაც მოვიფიქრე. აა, ისეა როგორც პიანო გითხრა. ამ კვირაში ერთი ცალი ხილით არ მოუგროვებიათ. ეს არის შეწყვეტილი სიმღერის წევლა. და იმ საშინაო მაწვიმამ სულ ყველაფერი გააჩერა. ახლა იმ საბრალო ბავშვებმა ზის ჩასვლამდე უნდა იცეკვან. ჰო, იმას ამბობ, რომ სიმღერას თავიდან ვერ ამოიგდებენ. სანაბლოლომდე არ მოისმენენ? სამწუხაროდ სიმართლეა. ახლა რა უნდა გავაკეთოთ? ჰო, ამ საღამოს ისე ვიმღერებ. საქმეს მიუყვანთ ბოლომდე. ჰო, და თქვენ ხილის მოკრეფვას ისევ შეძლებთ. ფენტეზი! და ამ საღამოს კიდევ ერთხელ ვცეკვავთ ყველა. ვიცეკვოთ ბავშვებო. და მაგარია. ჩემს პატარა წელს სურს რომ გაჩერდეს. კარგი, მოვჩეთ. შეგიძლიათ ცეკვა შეწყვეტოთ. სიტუაცია უკონტროლო ხდება. ა? Rock, rock, fruity rock.
როგორც ჩანს ის იმდა ყოველს გადაავიწყდა. ყველა მაგად გაერთო. ადეს გამოგვივიდა. მაგარი საღამო იყო. კარგად ფია. ჯოებით. Rock and roll. ახლა ამ სიმღერას ვეღარი გდებს თავიდან? არა, უბრალოდ გეხუმრე. აჰ, კი ამგული წამევიდა. ბაზე. კარგი სურნელი აქვს. სუნამოსთან ამზადებლად იდეალურია. დიდი დრო დასჭირდება. არც ისე. სითხე სანდოკში ჩავასხამ და მზადა. ეს არა. არც ეს. ასე როდის მოვრჩები? აპედო. ჩემი დოკი. მაგას დავაბრუნე. აუ, მაგას საუკუნე მოუნდები. ზეზე დაკვირვება ძალიან საინტერესოა. ანათებს ჩაიწედე. ჰა. ვაუ! ეს რა არის? იმას ხედავ. როგორც იქნა საქმე გვაქვს? აბდუდი ტრუტი. აუ, შორს წავიდა. საბედნიეროდ გამოსავალი მაქვს. ჰა, მეც ასე ვფიქრობ. პირდაპირ შუა ტბაშია. ფაქსი, ნავიდა ხა ტეზა შენი ძალა გამოიყენე. კარგი. ჰაჰა. იეი! ახლა დოქს დავიბრუნებ. ვაუ, მაგარი იდეა. მე რატო მოიწინე? აი მოგწონს ეს იდეა. იცით, არა. არ მომწონს მე ეს იდეა. დოქი ძალიან შორსაა. ეს ნავი ცოტა საშიშია. მართალს ამბობს. ჰო, სწორია. იცი შიში როგორ უნდა დაემარცხო? დოქი დაიბრუნე. ნახავ, ცოტი არაფერი მოხდება. მაგრამ ძურვა არ ვიცი. ნუ გეშინია, არ დაგჭერდება. სადე? აუ, აქ საერთოდ რას ვაკეთებ? ჰე? გონი ვიცირები. ჰაფა. დოქი, უკან ბრუნდები. სადა მეოდანი ჩადო? ერთია. აუ, მიშველე, გავიჭედე. გონი გვეძახის. ძალიან შორსაა. მისი აღარ მეთმის. დამშვიდდით. გონი ამბობს დოქი ვიპოვეო. არა. გონი მარტო მაგას არ ამბობს. მოიცავნა ხო? წრეზე რატომ ტრიალებს? იმიტომ ხო არა რომ ერთი ნიჩაბი დავხატე. აუ არა, ვეღარ დაბრუნდება. ماشي მოუწეს ხოვრება. სულ ჩემი ბრალია. იფიქრე, ლაიფიქრე. გონი მოიფიქრე. ფაქსი, თოკი დახატე. ვა. უფს. მოიფიქრე. დიდი ანკესი. დარწმუნებული ხარ? კი. აუ. ვა. არგია. აა ატო არა მაგაზე არც ფიქრო. იფიქრე, ლაიფიქრე. ეგ არის. მაგარი იდეა მაქვს. ტბა უნდა დავაშროთ. რაღაც ვერ ვარ კარგად. მუცელი მტკივა. არ გაჩერდე. თითქმის მოვრჩით. კიდევ რამდენიმე ათასი მილიონი სითხე დაგვრჩა. აღარ შეგვიძლია. აბა ნახოთ. არის, მოიფიქრე. არა, ეს არ გამოვა. იქნება ეს. რა? რა? არა, არა, არა. თავში იდეები აღარ მომდის. მოპატიე მე. ასეთი ჯიუტი რომ ვიყავი. მერიქი! ჯამი! ფიქრე, ბილიკი შევქნათ. მოდით, ბავშვებო. აბა, წაიდა. ხელზე გადმაიარე და ნაპირზე ამოხვალ. რა? ხომ არ უნდა რომ ხელზე გადავიარო? ასე გავიდე ნაპირზე. ვითომ? ჰაფა. შენც გამოგივა. ჰა,
ხელა, გონი აღარ მეშინია. ხომ ერთლა ლედი, აი რა მოგიწანე. ხელი სულ მომსდასამზადებლად. ოპა, ამან ნახო. უჰ, კარგია. შეიძლება. მეც რა, მეც მინდა. ჰმ, სუდაგილევიათ. თავიდან ვინ მომიტანს? სათხართ. ესეთი ხილის მოძებნა, რომ სამყაროში საუკეთესო ნაყინის ტორტი გააკეთო. ჰა? უ! მმ. აა, ნენა, რა კარგია. შენს ბანანებს ყველაზე გემრიელ ნაყინის ტორტში გამოვიყენებ. დამიჯერე, ფანტასტიკური იქნება. მადლობა. ვერ წამოიდგენთ ისეთი ბედნიერია. Magic Tears. Jelly. ხოლამდე ასე შეინახე. უი, ტროპიკალ. რიკორიკო. ტროპიკალ. სმელგუ. ტროპიკალ. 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 Yeah. აპ აპ აპ. დავიწყოთ. სად არის ბანანები? არიცი. რა ხდება? ბენაც ვერ ვიპოვე. რა გულისხმობ? მოიცა, ბანანები დაკარგე? ადამი კარგავს. მათთან ერთად მეძინა. ეხა ბენას ვეღარ პოულობ. გამოდის რომ ბენამ წაიღო. ბანანების მოცემა არ უნდოდა. ოუ არა, ბენა ქურდია. ტუტი ფრუტის ყურის ქურდი. ჩემი მარწყვები, ჩემი ნესვები, ჩემი ლამაზი ფორთოხლები. არა, ბენა ამას არასდროს იზამდა. შვედობით ნაყენის ტორტო. ნუ დარდობ, მაინც გავაკეთებთ. ჯერ ბენა უნდა ვიპოვნოთ. და ბენა როგორ ვიპოვოთ? მართლა გონიათ რომ ბენამ წაიღო? ყურადღება მოვიკრიბოთ. იქნებ საფრთხეშია. ბენა! ჰა? ნახე. ნახეთ. აქ კიდევ ერთი ცალია. ეს ხო ნაჭამი ბანანის ქერქია. ძრაფად მინიშნებებს მიუყვეთ. აი, აქეთ. კიდევ ერთი. აუ. აი, კიდევ ერთი ქერქი. ბენა, ბენა. კარგი დასამალი ადგილია, არა? აქ ბენა ჩემს მარწყვებს ვერასოდეს იპოვის. ხილი მიღებულია. ხმა არ მოიღოთ. ბენა შეიძლება ნებისმიერ ზამთ გამოჩნდეს. ბენა სარწაუღია. გეუნებით, ბენა ქურდია. აი რომ დაუჭერთ, მაშინ დაგიმტკიცებთ. აა, ქურდი მოვიდა. თამამად დრემი. შენი ჯარია. მოიცა, თქვენ აქ რას აკეთებთ? აი, ჩემი ხილი. ესე იგი ბენა არ ყოფილა. გულზე მომეშვა. ჯელატო. კი, მაგრამ ბენა სად არის?
მომაცი ჩემი ბანანი. აკარებულდებო. აუ არა. ქარხანაში არ უნდა შევიდნენ. წესების დარღვევა. ა? ბენა! ბენა, ბოთიში, ჩვენ გვეგონა შენი ყავი ხილის ქურდი. ბენა, გვაპატიებ. თქვა რომ გაპატიეთო. მოდი, ნაყენის ტორტი გააკეთეთ. კარგი, ფავორია ბენა მარ შეგვეჭამოს. დაპატარავებული cry babies პირველი ნაწილი. ვაუ! კოსმოსური მეგა ტელესკოპი. ამას მართლა მჩუქნი? რა თქმა უნდა, ვენდი. ხომ იცი საჩუქრები ჩუქება როგორ მიყვარს. უფს, ეს ღილა კერისისა. არა, ღილა საშა. ჯები არაფერ შეეხო. მოდი ჯერ ინსტრუქცია წავიკითხოთ. აქ წერია, რომ შეიძლება საშინელება მოხდეს. როგორც დიდი ქარიშხალი. ანი შეიძლება ძალიან დეგო პატარაოს. თითქოს შავმოხრალმა გადაკვლაპა. სიურპრიზი! რაღაც საჩუქრები მოგიტანე. რა კარგია. დღეს საჩუქრების დღე მაქვს. რა მაგარია. ჰეი, ლიზი! ჩემი საყვარელი ბიძაშვილი. დიდი ხანი დამჭირდა სანამ გიპოვნიდი. ესაც ჩემი მეორე საჩუქარი. ციდან ჩამომიყვანე. სუპერ კაშკაშა ვარსკვლავიდან. თელს გალაქტიკაში. სიამონებით წარმოგიდგენთ. დეიზი, ოპის დედოფალი. და მიშუ, ჩემი პარტნიორი. ჰიჰი. დეიზის ტურნეში გამოვყევი. ორგანიზატორი ვარ. დაგეხმარო დეიზი. არ მინდა. ამდენმა მგზავრობამ ცოტა თაბრუდა მახვია. მე ცოტა ხანი დავისვენებ. აუ არა, სტორმი იწყება. ახლა თუ გაწვიმდა, გამოდის რომ ამ ტელესკოპით ვერაფერს დავინახავთ. აუ, გახსოვს იცი გაწვიმა არ გვინდა. წვიმავ, წვიმავ გაჩერდი, მოდი სხვა დღეს წამოდი. წვიმავ, წვიმავ გაჩერდი, მოდი სხვა დღეს წამოდი. წყალი მთავარია. მავილებისთვის. ბატნეულისთვის. ყველაფერ წყალის ჭირდება გარდა. თამაშის გარდა. წვიმავ, წვიმავ გაჩერდი, მოდი სხვა დღეს წამოდი. რატო ვარ შეწდა? ახლა მე ვწდი. გამაგვივიდა. აჰო, ბარგის ჩამოტანაში დამეხმარებით? რა თქმა უნდა. ალბათ ბევრი იმოგზაურე და ძალიან დაიღალე. და მაგარი ტელესკოპია. ეს ამის ჩემოდანია. რა მაგარი ჩემოდანია? უი, ღილაკი. უფს. დეიზი საწავიდა. შეიძლება ამ სახში შევიდა. ე! ტელესკოპს ვინ შეეხო? დეიზი, აკვანში ჩაწექი. ბაშებო, აქაც არ არის. უფს, ესენი სადღა წავიდნენ? რა მოხდა? როგორც ჩანს დავპატარავდით. ვინმე კოსმოსურ ტელესკოპს ხო არ შეეხო? მე შევეხე. არ ვიცოდი სახიბადო თუ იყო. მოიც ახლა რა ვქნათ? თქვილას! ჰეი! სათხარ ბავშვებო! აჰა! სესანის ღრობა! მისუ, კბილები არ გამოიხეხე? აააა! გამოიკაცი დეიზი მალე! მისუ, დამეხმარე! გონი დამულობანას გვეთამაშებიან. ვიპოვოთ, კარგი? სათხარ ბავშვებო! სათხარტ! აქვარტ! აქვარტ! გიპოვეთ! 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 აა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 ა
Michelle!
არია. ცუდი რამ ხო არ შეემთხვათ. საჰაერო ბურთით ხო არ გაფრინდნენ. ან ქარი ამოვარდა ბურთს აუბერა და ბავშვები მთის წვერზე დატოვა. ვინმე დახმარება უნდა ვთხოვო? აუ ფენტეზი ბავშვები ვაჭალი დამეხმარებიან. 1 2 და 3. წავიდა. ლამაზი უნიკორნი იყო. მიშელე, დამეხმარეთ. რა მოხდა? მე და ვენდი ტელესკოპს ვამოწმებდით. უცებ კუალი გამოჩნდა. ლიზიც, დეიზიც, პაპის დედოფალი. გუხილი იყო, მაგრამ არ გაწვიმდა. ყველაფერი კარგად მიდიოდა, მაგრამ უცები დეიზი გაუჩინარდა. ეს შეუძლებელია. მერე სახლში შევედი. იქ არისო, რა გამოვედი. ფლიპ-ფლაპ. ვენდი და ლიზიც გაუჩინარდნენ. ნეტა საწავიდნენ. ოჰ, გადარჩით. მადლობა, ჯალის. ბიდო, ბიდო. რახაც მოვიფიქრე, ეს არის ფენტეზი ბავშვებთან წავუყვანენ. გადავჩით, დეიზი. წავედით, ბავშვებო. ამოხტით. ოჰო, რა კარგია. ეს არასწორი გზა. მიდი ხარ. დუტი პრუტი დუტი. აუ არა. ე, ბავშვებო. ნახეთ რა ვიპოვე. ეს რა არის? ეს დეიზის ჩანთა. ე, როგორი პატარა. დამტრესუნი აქვს. აქ წერია რომ ქარიშხალის ძოს ამის გამოყენება ძალიან საჭიროა. ისგული ყველაფერს ისე დააპატარავებს. თუ ამ მელობიოს მარცხლის ძომა გახდება. რაო? ა? მეხი? კონი ჩვენი მეგობრები დაპატარავდნენ. აუ არა! როგორ უნდა ვიპოვოთ? როგორც ყოველთვის, მას უნდა მომზადებული ვარ. აა! აა! როგორ შემაშინდა? ჩემ სუპერძალს გამოვიყენებ და ვენდის განებაში შევძვრები. რა უცნაურია! რატომღაც ყველაფერი შავია. ნახეთ ბავშვებო, რა თქმა უნდა, მოდი ხეზე ავძრეთ. იქიდან შევძლებ რომელიმე პატარას დავუძახოთ. ნა ნა ნა. აუ, რაღაც ხმებიანი არის მოსავალი. ხმები არიან. ბავშვებო. რა ლამაზი ვაშლებია. გემრიელი ჟელე გამოვა. ჟელე? აა! ჟელე. აა? ვიცით რა დაპატარავდნენ. ბავშვები უნდა ვიპოვოთ და ყველაფერი პირიქით გავაკეთოთ. ელვა ამ მხრიდან შევა. მეორე მხრიდან გამოვა. დაპატარავებულ ბავშვებს დაატყამს და ნორმალურად გახდებიან. ნასი, შეგიძლია სუპერძალა გამოეყენო და ცაზე ელვა გამოაჩინო. რა თქმა უნდა, ამით შეცვლა შემიძლია. ამ ჯელეს უცნაური ხმა აქვს. გრეის, ეგ ტანი გადაკეტე. ბოლომდე არ ავსო. ისე ჩვენი ქრაიჯემ. მეზობლებსაც ხომ არ გავასინჯოთ. კი, ძალიან კარგი აზრია. ყველაფერი ჩემი ბრალია. ტელესკოპს არ უნდა მივკარებოდი. არა, ჩემი ბრალია. ტელესკოპი თავის დროზე უნდა შემენახა. ჩემი ბრალია. ჩვენთვის მე უნდა მომეხედა და ვერ შევზელი. დამინჯეროთ ბავშვებო. ყველაფერი კარგად იქნება. You just need to wish it with all your might. Sometimes I feel like it touched the sky with my fingertips and fly. If it all goes wrong, just trust yourself. ბავშვებო, ქრაიჯემ ტოსტი ხომ არ გაგასინჯოთ?
შენი სატოა დაკარგე? არაფერს დააბიჯოთ. ბავშვები არ გაჭყლიტოთ. აუ, ჟელე რაღაც არ გამოდის. შეიძლება ვანკაში რაღაც გაიჭედა. შევამოწმებ. ეი, აკვარ! აა! ხოჭოები ლაპარაკობენ. ვიპოვეთ! ბავშვებო! როგორ იქნა? კარგი ბავშვებო, მზადხართ? კი! ძლევს! დაიწყენ ესი. ახლა მე ხი ჩამოვარდება. ჩავლებრივი ზომის გავხდით. ძლევს! ძლევს! Overcoming danger. You'll see it is worth the fight. Luck is on your side if you trust yourself.